აქალი განთავსებული სამი კომპანიის ოფისი და სამი კომპანიის ოფისი გატეხილია, გატანილია ტექნიკა, ორგტექნიკა, მონიტორები, გატანილია ლეპტოპი და ასევე ჩემი ოჯახის პირადი ნივთები, რაც ხონდა გარკვეული რაოდენობა შენახული ჩემს ოფისში. სამკაულები ჩემი ქალიშვილის, რომელიც თბილისში სწავლობს და მე მქონდა საჩემ და შენახული ოფისში. დამტვრევულია ფანჯარა, ჩამტვრევულია როგორც ამბობენ კრიმინალისტები და სპეციალისტები სახურა, მე ადამიანი თვალიერებია. და შემდგომში ოფისში არის დამუშავებული. ჩემს ოფისს ზარალი არაფერი არ აქვს გარდა იმისა, რომ არის გატეხილი და არის საბუთები ძირს დაყრილი. არაფერი კარები არის გაღებული ჩვენი უბრალოდ და ეგ არის. ანუ ეხა მუშაობა საძელე ჩეულდა. ჯერჯერობით შეფერხებულია მუშაობა.